Ახალი აქვს ბრუნდება პირდაპირ ეთერში ყოფილი იპოდრომის ტერიტორიაზე გიაუდესიანი სახლთან უფლება დამცველმა დაჩიცაგურიამ აქცია გამართა. Აქციის მონაწილეებმა სახლის კარზე და მიმდებარე ტერიტორიაზე გააკეთეს წარწერები და გააგრეს პლაკატები აქ ცხოვრობს ჯალათი. დაჩიცაგურიას თქმით სიტყვაში შეცდომა სპეციალურად იყო დაშვებული ამით. Აქციის ორგანიზატორის თქმით ხაზი გაუსვეს უდესიანის გაუნათლებლობას. Საგურიას თქმით გიაუდესიანი არის ხელისუფლების ჯალათი და მისი საქმიანობა ბიზნესმენის ტერორი და ადამიანების დაშინებაა. აქ ცხოვრობს წერაკითხვის არ მცოდნე უდესიანი, აქ ცხოვრობს ჯალათი დავწერეთ იმის გამო, რომ ხაზი გაგვესვა მის წერაკითხვის არ მცოდნეობას და რაოდენ გასაოცარიც არ უნდა იყოს მისი ამ ინტელექტუალური რესურსის მქონე ადამიანმა შეძლო უდიდესი ქონების მოპოვება. ის ასევე მონაწილეობს ადამიანების პოლიტიკური ნიშნით დევნაში, სპორტსმენების პოლიტიკური ნიშნით დევნაში, შუკვანი თუ სხვა სპორტსმენები, მან შუკვანზე თუ სხვა სპორტსმენებზე მოახდინა პოლიტიკური ნიშნით ზეწოლა.